მე მგონი ყველაფერი ვიკიდეთ სკოლისთვის. აი, ნახე მაყო. მიხდება? ოო, მაგრა გიხდება. გოგოებო, რახან ესე სტრაფად იყიდეთ ყველაფერი გეპატიჟებით, ყავაზე და ნაკინზე. მე კინოში უფრო წავიდოდი. ისე, ხომ არის კინოთეატრები მალე გაიხსნება? ოი, არ ვიცი. წამოდით, ნახოთ. მზადებით გახსნისთვის. 1 აპრილს დიდი პრემიერებით. ყველას გელოდებით. ბილეთების წერი უკვე შეიძლება? კი, უკვე შესაძლებელია. შეიძლება აი იქ წავალ და ცოტას გავერთობ და თან გადავდები. ხო იცით ან როგორ მიყვარს გადაღება? კარგი, მოგოთ შორს არ წახვიდე. კარგი. მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვიღებ ჩემს ლოგს პირდაპირ კავიეს კინოთეატრიდან. ცნობ თამარ გმირს ალისადან. ცოტა კვერცხებს გვანან. აბა კიდევ ნახოთ აქ რა არის. ვაუ! ხალი ჩიჩო გოძა ვიფრინოთ. თითქმის ნავი აღარ დაგჭირდება. ოო, მაგი და ჯადოსნური წიგნები. ბამ პარა ბამ პარა ბამ პარა ბამ პუ პუ პუ. როგორ მოგწონ ჩემი ბოტასები? ეხლა დროა დავათვალიეროთ ბოულინგი. ეხლა ვარ ბარლუმში, სადაც შეგვიძლია ვითამაშოთ ბოულინგი. იქ შეგიძლია იყიდოთ პოპკორნი და რაღაც გემრიელობები. რომ სიამოვნებით უყუროთ ფილმს. ხმები მესმის. რაღაც ხმები მესმის. საიდან მოდის ეს ხმები? ჩვენაბა თუ დარბაზიდან რაღაც ხმები ისმის. კი, ბემზადებით, 1 აპრილს ხომ დიდი პრემიერები იწყება. აა, პრემიერები. კარგი. პრემიერის ჩვენება გადის ექსკლუზივის სუნიმცემს. კონტროლების პრემიერა. სხვა ტროლებიც არსებობენ. დავიდი, კეპიტანი. ნეგატივი? ნეგატივს ვერ დავა. ოჰო. კეპიტანი. ნეგატივი? კარგია ხმა. ჩაუწიეთ ცოტა. მაყურებლების ჯგუფებს შორის სკამი იქნება გამოტოვებული და ყოველი სეანსის შემდეგ ჩატარდება დეზინფექცია. თავარია მაყურებელი იყოს დაცული. გავითვალისწინოთ, რომ აუ, გიო, შუქია ანთე რა. როგორ ფიქრობთ, დაცვამ დამინახა?
ფილოსოფია ვერ დამიჭერს. Gogo xuar şəkimçinəviya tak. Cinsi zədə açuya. Ara daramuqda. Herti çelki gogo kino darbaşı şəmoypara ramdeni xaniya davzde verafit ver daviçire. Kargit, kargit, matloba didi. Kamajoba. Პირველ აპრილს იხსნება კინოთეატრები, მაგარი პრემიერები იქნება. ტროლები ცოტა ნახეთ. Მალე შეხვდებით პრემიერაზე. Კარგად.